წარმოგიდგენთ განთიადის პირველ სტუმარს, ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის ღვთისმსახურს, თეოდორე ფარნაშვილს. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. დღეს საქართველოში დედის დღე აღინიშნება და სრულიად გადაცემას ვუძღვნით ჩვენ ამ თემას. დედის როლი ქრისტიანი ადამიანის ცხოვრებაში. ეს არის ჩვენი საუბრის თემა. და ჩვენ მეხუთე ცნებაში ვკითხულობთ, პატივიც მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილი გიყო შენ და დღეგრძელი ყო. რამდენად მნიშვნელოვანია მშობლების პატივისცემა და მათი უდიდესი ღვაწლის დანახვა და დაფასება, ამას ღმერთიც მოგვიწოდებს. როგორია დედის როლი ქრისტიანი ადამიანის ცხოვრებაში? კი ბატონო. პირველ რიგში სანამ საუბარს შევუდგებოდეთ, მინდა ჩვენს მაყურებლებს მიულოცო დედის დღე, თქვენს აგრეთვე ყველა ქალბატონს მიულოცო და აი ეს დედის სიყვარული, რომელიც ქალბატონებისაგან მოდის, ჩვენ მარად და მარად გვებრძნოს ყოველთვის. ამავდროულად თქვენს კითხვაზე, აი 10 მცნებიდან ერთ-ერთი შევეხეთ და ეს 10 მცნებაში, ზოგადად 10 მცნებაში ყველა მცნება მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მაგრამ რადგან ეს მცნება კონკრეტულად მშობლებს ეხება, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მცნებად შეიძლება ჩავთვალოთ და თუ დაუკვირდებით, ეს მცნება ბოლოს მთავრდება ასე, რომ პატივიეც დედასა და მამასა, რათა დღეგრძელი იყო და კეთილი გეყოს. ანუ ჩვენი დღეგრძელობა და ამქვეყნიური კეთილდღეობა პირდაპირ მიბმულია მშობლების პატივისცემაზე და მათ შორის დედის პატივისცემაზე, რა თქმა უნდა. და აი აქედან გამომდინარე ქრისტიანისთვის მეტადრე მნიშვნელოვანია და ყოველი ჩვენგანი ხო დედამ გაგვაჩინა ბოლო-ბოლო. ყველაფერი გვერდზე რო გადავდოთ, ხო დედის შვილები ვართ ნებისმიერ ჩვენგანი. აქედან გამომდინარე მთელი ცხოვრების განმავლობაში თვით სიკვდილამდესაც კი ჩვენს სიკვდილამდის დედასთან კავშირი არ წყდება. დედა ცოცხალიც რომ არ იყოს, მაინც არის უხილავი ძაფები დედასთან. აქედან გამომდინარე როგორ შეიძლება დედის პატივისცემა არ ქონდეს ადამიანს. უბრალოდ ეს ადამიანი უგულოდ უნდა ჩავთვალოთ. თუ კი ადამიანი რაღაც მიზეზთა გამო დედას პატივს არ სცემს. და რა თქმა უნდა, ჩვენი წმინდა წერილი ხშირად გვაფრთხილებს და გვეუბნება კიდეც როგორი უნდა იყოს ჩვენი დამოკიდებულება დედისადმი და არათუ პირადად ჩვენი, აი ნახეთ. როგორია სწავლება? რამდენიმე ადგილი მოვინიშნე მე წმინდა წერილიდან და მინდა გავაჟღერო, ესაიას წიგნში ისიც კი ღმერთი, როდესაც ესაუბრება მორწმუნე ერს, იმასაც კი ეუბნება, რომ ანუ საკუთარ თავს ადრის დედის დამოკიდებულებას შვილისადმი. აი ნახეთ რა წერია ესაიასთან 66 თავში. ვით არ დედა ვინმე ნუგეშინის სცემდეს, ეგრეთ მესა ნუგეშინისცემ თქვენ. ანუ ნახეთ რა შეადარა უფალმა, ანუ საღვთო ნუგეშინისცემა შეადარა დედის შვილისადმი ნუგეშინისცემას. და აქედანაც ნათელია, ხო, რამდენად მნიშვნელოვანია დედის როლი ადამიანის ცხოვრებაში. და ზოგადად ზოგჯერ არის ხოლმე რომ გამოჩნდებიან ჩვენ შორის ადამიანები, რომ საერთოდ დღესასწაულები არ აღნიშნოთო და ზოგიერთი მორწმუნე, რადიკალურად განწყობილი მორწმუნე ასეთნაირადაც კი ამბობს, რომ როგორ შეიძლება მორწმუნემ ქრისტიანმა აღნიშნოს საერთოდ დღესასწაული. საიდუმლოდ გეტყვით, ასეთი ადამიანები არიან უგუნურები. როგორ შეიძლება ერის ადამიანი იყო და საერთოდ დღესასწაული არ ქონდეს. მით უმეტეს დედის დღესასწაული. ესეთი მნიშვნელოვანი თარიღი. ესეთი მთელი მსოფლიო აღნიშნავს. აი წეგან თქვენს აღნიშნეთ, რომ ამერიკიდან დაიწყო ეს ყველაფერი და არა მხოლოდ ამერიკიდან, რამდენიმე ათეული ქვეყანა დიდი ზეიმურობით აღნიშნავს და ასევე ჩვენც ხო დედის გაჩენილები ვართ ბოლო-ბოლო. რა თქმა უნდა. აი მამა თეოდორე, როდესაც დედის პატივისცემაზე და უპატივცემულობაზე საუბრობთ, მე პირადად პირველი რაც მახსენდება, ეს არის ნიკოლოზ ქიფანიძის არაჩვეულებრივი ნოველა თავსაფრენი დედაკაცი, სადაც ნაცვლად ჩანს თუ ღირსების რა საფეხურზე დგას დედა და სად ვართ შვილები. აი საინტერესო როგორ უყურებს ეკლესია დედის უპატივცემულობის საკითხს. თუ გვაქვს ჩვენ წმინდა წერილში სწავლება, რა ელოდება ადამიანს, რომელიც დედას უპატივცემულოდ ექცევა ამ ქვეყნად? წმინდა წერილს არ ახასიათებს ესე მკაცრად საუბარი ადამიანებთან და დასჯაზე საუბარი, რომ აი შენ თუ ამას არ გააკეთებ, ეს დაგემართება, ანის დაგემართება. პირიქით, წმინდა წერილი სიყვარულის ესაუბრება ნებისმიერ ადამიანს და უბრალოდ გაფრთხილებებს აძლევს. ეუბნება, რომ უკეთესია ასე მოიქცე, ან ისე მოიქცე, მაგრამ იმ სასჯელებზე არ ესაუბრება, გამომდინარე იქიდან, რომ არ დაუძაფროთ ადამიანები და ეს საღვთო ენა არის, რომ ღმერთი არასდროს ნიშნის მოგებით არ ელაპარაკება თავის ერს. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია თუნდაც იგივე მცნებაში 10 მცნებიდან ერთ-ერთი რო გავაჟღერეთ, იმ მცნებაშიც ამოვიკითხოთ, შეგვიძლია რომ პატივიეცი დედასა შენსა და მამასა შენსა.
რათა დღეგრძელიყო. თუ პატივს არ ასწრებ, ხო ლოგიკურად უნდა იაზროვნოს ადამიანმა. თუ პატივს არ ასწრებ, ესე იგი დღეგრძელობა და კეთილდღეობა ნაკლებად გექნება, ან შეიძლება საერთოდ არ კონდეს. გარდა ამისა, ჩვენ წმინდა წერილში არაერთგან გვაქვს მითითება იმისა, თუ რა მისია შეასრულა ქრისტემ. კერძოდ რა მაქვს ხედველობაში, რომ ქრისტე ჩვენ სტერეოტიპულად მსჯელობ და ვაზროვნებთ, რომ უფალი მოვიდა და ადამიანები გამოიხსნა ცოდვებისაგან. გასაგებია ეს ყველაფერი, ეს ღვთისმეტყველება, ყველაფერი მისაღებია და რა თქმა უნდა ასე არის ჭეშმარიტება, მაგრამ ამავდროულად ჩვენ აქცენტებს არ ვაკეთებთ იმაზე, რომ ქრისტე მოვიდა წუთის სოფელში, რათა ევა, ჩვენი პირველი დედა, დააბრუნოს პირველ დიდებაში, ანუ ცოდვის დაცემულობამდე დიდებაში დააბრუნოს. და ნათელი სახე იმისა, თუ როგორ დააბრუნა უფალმა ევა ცოდვის დაცემამდე დიდებაში არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი. ანუ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი არის სახე ევასი, ოღონდ ყოველგვარი ცოდვებისაგან განზარცული. და ქრისტიანობაში ღვთისმშობელი არის სახე დედისა, სახე ქალისა, თუ როგორი უნდა იყოს სინამდვილეში, დედაკაცი და მე სხვადასხვა ადგილებში ჩვენ იქ ვნახულობთ კიდეც საკითხავებში, თუ რა რიგ ხოტბას შეასხავს დედას წმინდა ეკლესია. აი მაგალითად გეტყვით, გალატელთა მიმართ ეპისტოლეში სწორედ ამაზე საუბარი, ანუ ეხლა მონიშნული მაქვს, მაგაზია საუბარი, სწორედ რაც ეხლა აღნიშნე და ამავდროულად უნდა ჩვენ გავაკეთოთ ესეთი პარალელი. უფალი მოდის საზოგადოებაში, სადაც ქალისადმი დამოკიდებულება არის ცოტა ისეთი ნეგატიური. იმ პერიოდში, პირველ საუკუნეში, ზოგადად ქალისადმი მიდგომა იყო, აი რაღაც მეორე ხარისხოვნად მიიჩნევდნენ. და სხვადასხვა ბოდიში გაწყვეტინებთ, მამა თეოდორე, აი სასაცილოც კი არა, როდესაც ქრისტიანობას აბრალებენ ხოლმე ქალის ჩაგვას და უპატივცემულობას. მაშინ, როდესაც ქრისტე მოვიდა და პირველი იყო ქრისტე, რომელმაც ქალი დააყენა ზუსტად იგივე ადგილას, სადაც კაცი. ეს არის, აი ეხლა სწორედ ეგ მინდა ამოვიკითხო, აბსოლუტურად საპირისპიროს არის სინამდვილეში. ანუ არასწორად ინტერპრეტაციას აკეთებენ ისე. აი მაგალითად ავიღოთ. არა არის ხურიაება, არცა წარმართება, არა არის მონება, არცა აზნაურება, არა არის რჩევა მამაკაცისა, არცა დედაკაცისა. აი გალატელთა მიმართ წეღან, რომელიც მინდოდა გამეჟღერებინა. გალატელთა მიმართ ეპისტოლეში ამს, რომ ჯერ ერთი არ არის აზნაურება და არ არის დაბალი რანგის ადამიანი, ღვთის წინაშე ყველა თანაბარია. და აქ კიდევ არის დადასტურება იმისა, რომ ქალისა და მამაკაცის ღვთის წინაშე აბსოლუტურად თანაბარია. და შეუძლებელია ეკლესია დაადანაშაულო იმაში, თითქოს და ჩვენ ვაკნინებთ რაღაცნაირად ქალის როლს. ის რომ ქალი მღვდელი არ ხდება, სულაც არ ნიშნავს, რომ ქალის როლი საზოგადოებაში დაკნინებულია. სამაგეროდ ქალი დედა ხდება. დედა ხდება და ეს გაცილებით არანაკლებ დიდი ღირსებაა ქალისათვის. და კიდევ ჩვენ შეგვიძლია პარალელი გავაკეთოთ რუსთაველთან არის მაგალითად ლეკვილომისას სწორია, ზუსტად ამისი პერიფრაზია. ლეკვილომისას სწორია, ზულყოს თუნდა სხვა. ანუ ნახეთ, ჩვენს ლიტერატურაშიც, პოეზიაშიც ზუსტად იგივე აისახება, ქრისტიანობით არის გაჟღენთილი ყოველივე და იგივე აისახება და ჩვენ კარგად გვახსოვს უფალი თავის მიწიერ მოღვაწეობის პერიოდში როგორ ურთიერთობდა ისეთ ადამიანებთან, ისეთ ქალებთან, რომლებთანაც ურთიერთობას იმ საზოგადოებისთვის იყო აბსოლუტურად მიუღებელი და ხშირად მოწაფეებმაც კი ერთ-ერთ ადგილზე გაგახსენებთ, მოწაფეებმაც კი შენიშვნა მისცეს უფალს, რომ დროზე დაანებეო მაგ ქალს თავიო. და აი ნახეთ, 4 სხვადასხვა შემთხვევა გვაქვს წმინდა წერილში, სადაც უფალი უპირატესობას ქალს ანიჭებს, უპირატესობას დედაკაცს ანიჭებს. და პირველი არის იოანეს სახარებაში, სამარიტელ დედაკაცს იაკობის ჭასთან ესაუბრება. სამარიტელი ზოგადად სამარიტელები მიჩნეულები იყვნენ, როგორც აი კეთროვანის დონეზე იყვნენ იმ საზოგადოებაში. არავინ არ ელაპარაკებოდა მათ, ცალკე კასტა იყო და საერთოდ უარს ამბობდნენ ამ ხალხთან ურთიერთობაზე. არათუ მამაკაც, დედაკაც ელაპარაკება სამარიტელთა შორიდან გამოსულს, იაკობის ჭასთან. ეს ნათელი მაგალითი, რომ უფლისათვის არ არის ეს ზღვარი დაწესებული, რომელიც ზღვარსაც ადამიანები ჩვენ ვაწესებთ ხოლმე ხშირად ერთმანეთის წინაშე. მეორე არანაკლები მნიშვნელოვანი მაგალითი მათეს სახარებაში არის ესაუბრება ქანაანელ დედაკაცს ესაუბრება, რომელიც ევედრება, რომ შვილი განმიკურნეო და სწორედ აი ამ დედაკაცთან საუბრის პერიოდში მოწაფეები ეუბნებიან, რომ დაანებეო თავიო დროზე მიატოვეოს, იმიტომ რომ მოწაფეებიც ამ სტერეოტიპით არიან გაჟღენთილები.
და უფალი მერე მაინც განკურნავს მის შვილს, იმიტომ რომ ეს დედაკაცი, ქანაანელი დედაკაცი ეუბნება, როდესაც უფალი ეტყვის, რომ განასწორი იქნება, რომ შვილებისაგან ავიღოთ საკვებიო და ძაღლებს დაუყაროთო და განა ძაღლნიც არ ჭამენო ბატონის სუფრისაგან გადმოცემული ნამცეცებსო და გული მოვება აქედან უფალს ყოველთვის გული მომბალი აქვს, მაგრამ როდესაც აი ეს ყველაფერი აღესრულა მოწაფეების დასანახად, იმიტომ რომ მოწაფეები იმ მომენტში იყვნენ გულგაციებულები და ამ ქანაანელ დედაკაცს ცოტა ეჭვის თვალით უყურებდნენ და უფალმა დაანახა ამითი მოწაფეებს თუ არ არის განსხვავება არც ქანაანელსა და ისრაელს შორის, არამედ ყველა უფლისათვის საყვარელია და ყველა ძვირფასია უფლისათვის. და მერე რა თქმა უნდა იმ სიყვარულს აღავლენს უფალი, რომ მას განუკურნავს შვილს. მომდევნო მაგალითი ლუკასთან არის მაგალითად, ლუკას სახარებაში არის, ფარისეულის სახლში არის მაცხოვარი და ფარისეველთან შედის ცოდვილი დედაკაცი, რომელიც მირონით ფეხებს დაბანს და ცრემლებით საკუთარი ცრემლებით დაბანს. ანუ ნანობს ეს დედაკაცი, ცოდვილი დედაკაცი. და მერე როდესაც ეს ყველაფერი აღესრულება, ეს ფარისეველი გულში ფიქრობს, წმინდა წერილში ასეა მოთხრობილი. გულში ფიქრობს ფარისეველი, რომ ესაო ქრისტეზე ამბობს, ეს რომ მართლა წმინდა კაცი იყოსო, ხომ ხვდებოდა როგორი ცოდვილი დედაკაციაო და ახლოს არ გაიკარებდაო. ანუ ფარისეველს აქვს წმინდად ფარისევლური მიდგომა ამ საკითხისადმი. და უფალი კიდე როგორც ღმერთი ისე უდგება ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ის ცოდვილი დედაკაციც მისი შვილია და ფარისეველმა ეს არ იცის ამ დროს. ფარისეველს გონია, რომ ცოდვილი რადგან არის, უნდა ზურგი აქციო. და მერე ეუბნება ამ ფარისეველს, ერთგვარ შენიშვნასაც კი აძლევს ფარისეველს, რომ აიო მე შენთან შემოვედიო, ნელსაცხებელი არ ამცხეო, ეს მოვიდაო და ფეხები დამბანა ნელსაცხებლითო. შენთან მოვედიო, წყალი არ მასვიო და ეს მოვიდაო და თავისი ცრემლებითო ჩამორეცხაო ყოველიო, რაც კი ფეხზე მქონდა მტვერი. აქედან გამომდინარეო, ყოველიო მიეტევოსო და მერე მიუტევებს უფალი და ამით ფარისეველსაც დაანახებს, რომ ესე არ შეიძლება განყოფა, აი ზოგიერთებს ახასიათებთ, რომ თითქოს აკნინებენ. მშობლებსაც ახასიათებთ, შვილებში განყოფა არის ხოლმე ხშირად. აი, მაგალითად, როდესაც გოგო გათხოვდება, ზოგიერთი მშობელი ფიქრობს, რომ მემკვიდრეობა არ ეკუთვნის. და რატო არ ეკუთვნის მემკვიდრეობა? ის შვილი არ არის. მერე რა რომ გოგოა. ღმერთმა განსაჯა, რომ გოგო დაიბადოს, რატო არ ეკუთვნის მემკვიდრეობა, რახან გოგოა. ანუ აი ესეც არასწორი და არაჯანსაღი მიდგომა, ესეც უნდა რა თქმა უნდა ვესწავლოთ, რომ განვაქაროთ ჩვენი ცხოვრებიდან და როგორ შეიძლება ესეთი არაჯანსაღი და ბოლო მეოთხე მაგალითი მინდა კიდე მოვიყვანო, ნათელი მაგალითი იმისა, რომ უფლისათვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ყოველი ადამიანი, მაგრამ დედათა ბუნების გათვალისწინებით, ანუ ქალთა ხასიათისა და ფსიქოტიპის გათვალისწინებით აღდგომისთანავე პირველი დედებს ეჩვენება, პირველი მარიამ მაგდალინეს ეჩვენება და თუ გახსოვთ, აი იოანეს სახარებაშია ამაზე ეს აღწერილობა იოანეს სახარებაშია, სადაც საუბარია იმაზე, რომ როგორ მიდის მარიამი სისხამ დილით უნდა ნახოს საფლავი და ანგელოზებს ნახავენ, მერე კითხულობს, რომ სად არის ჩემი უფალი, რომელიც აქ იყო და გონია რომ ვინმე მოიპარა მისი სხეული. და მერე თვითონვე ეჩვენება უფალი, ოღონდ მარიამი ვერ ცნობს და მერე როდესაც დაუძახებს მარიამ, აი ამ დროს უკვე ცრემლი წამოუვა მარიამს, იმიტომ რომ ხვდება რომ უფალთან საუბრობს. აი ეს 4 მაგალითი, რომელიც მე მოვიყვანი, არის ნათელი მაგალითი ჩვენთვის, რამდენად ძვირფასია ჩვენი უფლისათვის ყოველი დედაკაცი. რამდენად ძვირფასია ყოველი დედა. ჩვენ ადამიანები ადამიანურად მსჯელობთ, მაგრამ ღმერთი ღვთაებრივად განაგებს ყოველივეს. დიდი მადლობა, ესეც საინტერესო საუბრისთვის. მამინ თეოდორე, მაინც უნდა შევეხოთ, მართალია დღეს ესეთი მხიარული დღეა, ყველა ზეიმობთ, მაგრამ ამას ვერ გავექცევით. ბოლო პერიოდში მაგალითად საინფორმაციო საშუალებებით ბევრი ძალიან ცუდი ფაქტი გავიგეთ, როდესაც შვილმა დედა მოკლა საკუთარი ხელით და სამწუხაროდ ეს ერთი შემთხვევა არ ყოფილა. როგორ ფიქრობთ, სად ხედავთ თქვენ როგორც მოძღვარი პრობლემის სათავეს? პრობლემის სათავე ყველგან. რთული ალბათ ყველა ოჯახში და ყველა ადამიანში ეს ინდივიდუალურია, მაგრამ ზოგადად რატომ დადგა ეს პრობლემა? მაშინ, როდესაც აი ვსაუბრობთ, რომ პირველივე საუკუნიდან ქრისტეს მოსვლისთანავე ქალისა და მამაკაცის უფლებები გათანაბრა და ქრისტემ იგივენაირად შეხედა დედაკაცს როგორც მამაკაცს, 21 საუკუნეში, ამდენი საუკუნის მერე რატომ ცხოვრობთ ჩვენ ქვეყანაში, სადაც ქალებს ჩაგრავენ, დედებს კლავენ და უპატივცემულოდ ექცევიან? ჩვენ მაინც და მაინც 21 საუკუნეზე თუ გავაკეთებთ აქცენტს, მიხვდებით, რომ ეპოქამ მოიტანა თავისი სულისკვეთება. და აქედან გამომდინარე,
ადამიანები არიან გავლენის ქვეშ, ანუ ეპოქის გავლენის ქვეშ არიან. ტექნოლოგიები ძალიან კარგია და ეს მეცნიერული პროგრესი ძალიან კარგია, მაგრამ პროგრესი თუ პარალელურად ღმერთთან ერთად არ მოქმედებს, ამ შემთხვევაში არის პირიქით უკუქცევითი რეაქცია აქვს და დამანგრეველი არის. ანუ ნებისმიერი მეცნიერება ღმერთის გარეშე არის ანტიმეცნიერება. რა თქმა უნდა არის მეცნიერებაში არის მიღწევები და ეს დასაფასებელია, რომ დიდი მიღწევებია მეცნიერებაში. მაგრამ აი ეს ყველაფერი ადამიანები ვერ აღიქვავენ ამას, ისე ვერ იღებენ. ტექნოლოგიებმა ფსიქოტიპი დაანგრია, ადამიანის ფსიქოტიპი დაანგრია და რა თქმა უნდა მშობლებსა და შვილებს შორის დამოკიდებულებას და წმინდა წერილში ერთ ადგილზე უფალი ასეც გვეუბნება, რომ უკანასკნელ ჟამს, ანუ ბოლო პერიოდის ჟამს, როდესაც აღწერს, გვეუბნება, რომ ერებიერების წინააღმდეგ აღსდგებიან და შვილები მშობლებს აღარ დაემორჩილებიანო, იქ ამაზეც არის საუბარი და ეს ერთგვარი სახია ბოლო პერიოდისა, როდის იქნება ბოლო ჟამი არავინ არ იცის, მაგრამ ერთგვარი მზადება, ერთგვარი ანტრაქტივით არის თითქოს აი ბოლო პერიოდის დასაწყისივით არის და ეს ყველაფერი მოიტანა ტექნოლოგიებმა, მოიტანა იმიტომ რომ შვილები აღარ ემორჩილებიან მშობლებს. მშობლისადმი სიყვარული, მაგრამ მშობლებიც ალბათ რაღაცა ცოტათი შეიძლება მშობლებიც ყურადღებას ვეღარ აქცევენ ისეთ შვილებს, იმიტომ რომ ძალიან დიდ ენერგიას მოითხოვს შვილებთან ურთიერთობაც და ძალიან დიდ ენერგიას მოითხოვს ზოგადად აი მწუთი სოფელთან გამკლავებას და ეს ძალიან დიდი პრობლემაა. რაც შეეხება იმას თქვენ რომ თქვით რომ აი ფაქტები იყო რამდენიმე. ეს ფაქტები პირველივე საუკუნეებში იყო თუ გახსოვთ ძმა მოკლა და ამით დაიწყო კაცობრიობის ისტორია და იქიდან მოყოლებული ადამიანებს ხოცავ. უბრალოდ რა თქმა უნდა ჩვენთვის შემაძრწუნებელია და ძალიან მძიმეა, მაგრამ უღმერთობა არის ყველაფრის სათავე. აბსოლუტურად ყველა უკეთურების სათავე არის უღმერთობა, იმიტომ რომ ღმერთი არის სიცოცხლის წყარო და ადამიანები, რომლებიც ამ სიცოცხლის წყაროდან არ იკვებებიან, ანუ წყალს თუ კი არ იღებენ სიცოცხლის წყაროდან, მოკლებულნი არიან სიცოცხლეს და ბუნებრივია მათ ბოროტების მეტი არაფერს გაკეთება არ შეუძლიათ. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი მორწმუნე იყოს. და დედის ლოცვაზეც აუცილებლად უნდა გკითხოთ, მამო, რამდენად მნიშვნელოვანია დედა მუდმივად რო ლოცულობდეს თავის შვილებისთვის. აი ჩვენ ვიცით, რომ დედის ლოცვა შვილის ჯოჯოხეთიდან გამოხსნაც კი შეუძლია და ეს არის ერთგვარი ნუგეში ყველა დედისთვის. მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ დედის ლოცვას იმხელა ძალა აქვს. ამავდროულად დედის წყევლასაც, სხვათა შორის ზოგიერთ დედებს აქვთ ხოლმე ჩვევა, რომ შვილები დაწყევლონ და ეს აბსოლუტურად მიუღებელია. გაუაზრებლად, მაგრამ ძალიან ცუდად. უგუნურება, მაგრამ ნებისმიერი გაუაზრებელი სიტყვაც შეიძლება შედეგის მომტანი იყოს, ასე რომ მაგას არ აქვს. არ შეიძლება აბსოლუტურად რომ დედამ შვილი დაწყევლოს. შვილები ყოველთვის აბრაზებენ დედებს. აი ამხელა ასაკისა ვარ 50 წლის ხდები და დედა ჩემს დღესაც ვაბრაზებ. ასე რომ ეს ხდება ხოლმე ასე. მაგრამ არ შეიძლება დედამ შვილი დაწყევლოს ისევე როგორც უნდა ყოველთვის ლოცულობდეს. არა მხოლოდ დედა უნდა ლოცულობდეს, ღმერთმა ადამი და ევა რომ შექმნა, მეტყველების უნარი რომ მისცა, იმისთვის კი არ მისცა მეტყველების უნარი ადამიანს რომ უკეთურებაზე ილაპარაკოს, იჭორაოს ან რაღაცა სისულელეებზე იმშევს. არამედ მეტყველების უნარი მისცა იმისათვის რომ ღმერთი ადიდოს. არც ყველა ცხოველი თავისებურად ადიდებს ღმერთს, მაგრამ ადამიანი არის უნიკალური არსება, რომელსაც შესწევს უნარი იმეტყველოს და ამ მეტყველების საშუალებით ადიდოს ღმერთი და მით უმეტეს დედა როდესაც შვილს ლოცავს, ამაზე დიდი ძალა არაფერს არ აქვს. დედის ლოცვას შეუძლია სასწაულები მოახდინოს. ასევე როგორც წეღან აღნიშნე, რომ დედის დაწყევლასაც შეუძლია ძალიან დიდი უბედურებები მოახდინოს, ასე რომ ყველა დედას ურჩევ, რომ თავშეკავებულები იყვნენ და პირიქით უფრო მეტი სიყვარული, რაც მეტი სიყვარული ექნება დედას შვილისადმი, ეს არის გარანტია ამ დედისათვის, რომ ტკბილისი ბერე ექნება. ხშირ შემთხვევაში, თუმცა არა ყოველთვის სამწუხაროდ. რა თქმა უნდა, არა ყოველთვის ეს რა ვქნათ, გამონაკლისები ყოველთვის არის ხოლმე და ჩვენ და სამწუხაროდ ხდება ხოლმე ასეც. და მამა თეოდორე, ჩვენი საუბარი დასასრულს უახლოვდება, მაგრამ ბოლოსკენ მაინც მინდა გკითხოთ. ჩვენ 21 საუკუნე ვახსენეთ, ტექნოლოგიების განვითარება ვახსენეთ და ამ პერიოდმა მოიტანა ისიც, რომ ცოტათი გაუცხოვდა დედისა და შვილის ურთიერთობა. ხშირ შემთხვევაში შვილებს მეზობლები და მეგობრები უფრო კარგად იცნობენ ხოლმე, ვიდრე საკუთარი დედები. ეს შვილის პრობლემა თუ დედის და ვისი ბრალი ამის გარჩევას ცხადი ახლა არ დავიწყებთ, მაგრამ ესეა სამწუხაროდ. რამდენად მნიშვნელოვანია დედისა და შვილის მუდმივი კონტაქტი. აი თქვენ ახსენეთ, რომ როდესაც დედა გარდაიცვლება, მაინც უხილავი ძაფებით ჩვენ მასთან მიბმულები ვართ. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ სიცოცხლეშივე, თუნდაც კვირაში ერთხელ
მივიდეთ, მოვინახულოთ დედა, რომელიც ჩვენთან ერთად არ ცხოვრობს. თუ ჩვენ არ გვყავს საკუთარი დედა ცოცხალი, სხვისი დედა მოვინახულოთ, ვისაც შვილი არ ყავს, ვისაც შვილი ყავს გარდაცვლილი და მას მომკითხავი და მე მოცოლი არავინ აღარ ყავს. აი, რამდენად მნიშვნელოვანია ესეთი კონტაქტი. ეხლა ამ თემაზე რომ დავიწყო მტკიცება, რომ ეს მნიშვნელოვანია, ჯერ ერთი მრავალგზის გამეორება გამოვა, იმიტომ რომ არაერთხელ გვითქვამს ეს და არა მე ვინ ვარ. ჩვენს უწმინდეს არაერთხელ უთქვამს, რომ მიდითო დედებთან და კურთხევა აიღეთო ყოველდღიურად. რას უნდა ნიშნავდეს ეს? ყოველდღე მიდით, აი ჩვენ მიჩვეულები ვართ ქრისტიანები, მივდივართ მოძღვართან კურთხევას ვიღებთ, ან აი ეპისკოპოსთან მივდივართ, ან ისეთ იერარქთან და კურთხევებს ვიღებთ მასგან. დედისგან რატო არ ვიღებთ კურთხევას? დედამ 9 თვე მუცლით გვატარა. რამდენი ცრემლი აქვს ჩვენზე დაღურული და რამდენი ჯაფა აქვს და რამდენი ტირილი აქვს გადატანილი, რამდენი ღამე აქვს გატეხილი. და როგორ დედასთან არ მიდიხარ და ლოცვა კურთხევას არ იღებ, რას ნიშნავს ეს? რა სიყვარული ან რა პატივისცემაა დედისადმი? ამიტომაც იყო რომ უწმინდესმა აქედან იწყება ჩვენი კეთილდღეობა. აქედან იწყება დედისადმი თუ კი მე ჩემი დედა არ მიყვარს, ჩემი საყვარელი არსება, რომელმაც 9 თვე მუცლით მატარა და მრავალგზის წრემლი ყვარა. როგორ შეიძლება მე სხვისი დედა მიყვარდეს? ეს ხო შეუძლებელია, ეს არის ფარისევლობა. საკუთარი დედა არ გიყვარდეს და ამ დროს როგორ ამბობენ ხოლმე სიდედრი უყვარდეს. ეს ანომალიაა. ასე რომ სიდედრის საყვარელია, რა თქმა უნდა, ეხლა მე იმას არ ვამბობ, რომ სიდედრს არ ვაკნინებ, მაგრამ ზოგადად ეს მიდგომა უნდა იყოს ასეთი და დედისადმი დამოკიდებულება სწორედ ასეთი, როგორც უწმინდესმა გვაკურთხა, რომ მივიდეთ ხელებზე ვეამბოროთ. ისევე როგორც მღვდელს, როგორ აი უცხო ადამიანი ქუჩაში მოდის, აბსოლუტურად უცხო მღვდელი, შემოსილი, მივდივართ ხელზე ვეამბორებით. და რატო ამ დროს დედა მყავს გაბრაზებული, გული ვატკინე დილას დედას და მივდივარ და ვიღაცა მღვდელს, ჩემთვის აბსოლუტურად უცხო ადამიანს ვეამბორები ხელზე. რა ხდება? წავიდე, უნდა გავიქცე პირველ რიგში, გავიქცე საკუთარ დედას, ჩავეხუტო გულში და ხელები დაუკოცნო. და მხოლოდ ამის შემდეგ მაქვს უფლება, რომ მივიდე იმ მღვდელთან და კურთხევა ავიღო. ეს არის ჩვენი კომპლექსი და კიდევ ერთხელ იმის დასტურებ, როგორი მცირეები ვართ. უნდა გავთავისუფლდეთ ამ კომპლექსებისაგან, იმიტომ რომ ყოველი ადამიანის გულში არის სიყვარულის მარცვალი და ამ მარცვალს გაღივება ჭირდება და ეხლა გაზაფხულია. მთელ მსოფლიოში ყველგან აღინიშნება გაზაფხულზე დედის დღე. შემთხვევითი არ არის, რა თქმა უნდა. აი დედის დღე თქვენ აღნიშნეთ ამერიკა, აღნიშნეთ კიდე სხვადასხვა ქვეყნები, უკრაინაში აღინიშნება, გერმანიაში, ბრიტანეთში. 30-ზე მეტ ქვეყანაში აღინიშნება. ძალიან ბევრ ქვეყანაში. ყველგან სადაც აღინიშნება ეს დღესასწაული, ყველგან არის გაზაფხულზე. შემთხვევითი ხო არ არის? გაზაფხული არის ბუნების გაცოცხლების და გაღვიძების პერიოდი და დედაც ასოცირდება სიცოცხლესთან, სიხარულთან, პოზიტივთან ასოცირდება დედა. აქედან გამომდინარე სწორედ დედის დღე აქ არის დანიშნული. და თუ კი შენ დედა არ გიყვარს საკუთარი, როგორ შეიძლება ეხლა ეს წარმოუდგენელია? უღრმესი მადლობა მამა თეოდორე, ესეც საინტერესო საუბრისთვის. თუ სურვილი გაქვთ, თქვენ გაქვთ შესაძლებლობა, რომ პირდაპირ ეთერში საკუთარ დედას მიულოცოთ დღევანდელი დღე და მერე დაგემშვიდობებით. მე ყველას დედებს ულოცავ, რა თქმა უნდა, დღევანდელ დღეს, ჩემ დედასაც, ჩემ საყვარელ დედიკოსაც ულოცავ, რა თქმა უნდა, ამავდროულად, სახლში რომ მივალ, ხელებს დაუკოცნი. პირობას გაძლევთ. დიდი მადლობა, სტუმარი გახდათ ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი თეოდორე ფარნაშვილი.